ახლად კლუბის არსებობისას გახლავთ იზრუნოს სფეროს განვითარებაზე და მაქსიმალურად ხელი შეუწყოს კლუბში გაწევრიანებული ადამიანების კვალიფიკაციის ამაღლებას. რატომ უნდა გავხდეთ პიარ კლუბის წევრი? ზუსტად ორი კვირის წინ ერთი პატარა სტატია ვნახე, სადაც ეწერა, რომ 20-ში შევეგით პიარ სპეციალისტები მთელ მსოფლიოში სამი კრიტერიუმის მიხედვით. ერთი, ეს არის ყველაზე პოპულარული პროფესია, მეორე, ეს არის ყველაზე მაღალანაზღაურებადი პროფესია და მესამე, ყველაზე საინტერესო პროფესია. მოგესალმებით, PR კლუბი, ეს არის PR სფეროში მოღვაწეთა ნებაყოფლობითი გაერთიანება. ჩემთვის როგორც PR პრაქტიკოსისთვის მნიშვნელოვანი იყო და მივესალმები ამ საინტერესო ინიციატივას. რამდენადაც კლუბის ფარგლებში ადამიანებს, აქ გაწევრიანებულ ადამიანებს საშუალება აქვთ ერთმანეთთან დაკონტაქტების, ინფორმაციის გაცვლის, ნებისმიერი სიახლე, რაც ზოგადად PR-ის მიმართულებით ხდება, მიიღონ ამომწურავი ინფორმაცია ყველა იმ ადამიანმა, ვინც უშუალოდ PR-ში არის დაკავებული და არ ამგრეთვე გარკვეულწილად დარგთან გარკვეული შეხება. დღეს PR კლუბის შეხვედრაზე ჩემი იდეის შესახებ მოვყევი. ეს არის არაორდინალური იდეა, რომელიც უნდა განხორციელდეს იანვარში და ექნება ჩვენების სახე. ანუ პოდიუმზე გამოვლენ სხვადასხვა კომპანიების PR მენეჯერები, მარკეტინგის მენეჯერები, რა თქმა უნდა უპირატესობა მიენიჭებათ PR კლუბის PR-ებს. გამოვლენ აგრეთვე ტოპ მენეჯერები, ზოგიერთი დირექტორი და ყველა თავის კომპანიას წარადგენს თავისი პერსონით. PR კლუბი არის პროფესიული გაერთიანება, რომელიც პრაქტიკულად აერთიანებს საქართველოში მომქმედ PR და მარკეტინგში მომუშავე სპეციალისტებს. ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა აღმოჩნდა, იმიტომ რომ აი ეს ღონისძიებები და ეს აქტივობები, რომელიც ამ ხნის განმავლობაში ჰქონდა კლუბს, თვითონ პროფესიონალებისთვის ძალიან საინტერესო იყო და აგრეთვე იმ ადამიანებისთვის, რომელიც ახლა იდგამენ ამ ბიზნესში ფერს.